ტელეკომპანია გურია TV იწყებს ახალ პროექტს „ჩემი თემი, ჩემი სოფელი, ჩემი არჩევანი“. პროექტის მიზანია ახალგაზრდებისთვის თავიანთი სოფლების პრობლემების წარმოჩენა. პროექტის ფარგლებში შერჩეული ახალგაზრდები თავიანთი სოფლებიდან სხვადასხვა თემებზე რეპორტაჟებს შემოგთავაზებენ. დღეს გთავაზობთ ჩვენი ახალგაზრდა რეპორტიორის ხათუნა ხინთიბიძის მიერ მომზადებულ რეპორტაჟს სოფელ ძიმითიდან, რომელიც სოფელში ელექტრომოხმარების გამრიცხველიანების მიმდინარეობის შესახებ მოგვითხრობს. მიმდინარეობს გამრიცხველიანება, რითაც სოფელი კმაყოფილია და დიდებული საქმე კეთება. გამრიცხველიანების დაწყებამდე დამატებითი ხარჯები გადიოდა ოჯახიდან და ეს მოიხსნება ყველაფერი. და მადლობელი მაქვს მომსახურებისათვის. ბოლო ძიმის ეღირსა რა. აჭირებულ სოფელს ელექტროენერგიის აღჭურვა და მომარაგება რა. და ვღებულობ მონაწილეობას. თქვენ შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ვიდეო და ფოტორეპორტაჟები თქვენი სოფლებიდან და გახდეთ ჩვენი პროექტის მონაწილეები. პროექტი დაფინანსებულია საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ.